მხატვარ მაკა ბასილიას გამოფენაზე წარმოდგენილი ნამუშევრები გაზაფხულის თემატიკას უკავშირდება. სწორედ ამიტომ ავტორმა ტექსტილისა და აკრილის ჰარმონიული შერწყმით საგაზაფხულო ემოცია ფერადი ყვავილების ნაირსახეობითა და მკვეთრი ფერებით გადმოსცა. მისთვის პროფესიული გზა ვრცელი და შემოქმედებითად დატვირთული აღმოჩნდა. იყო ბევრი პერსონალური თუ ჯგუფური გამოფენა, მათ შორის ქვეყნის ფარგლებს გარეთაც. რადგანაც თემა ავიღე გაზაფხულზე და იყო ეს დატვირთვა მცენარეებზე და ყვავილებზე, დავალაგე თავში რა გამეკეთებინა და დგებოდი დილას, მუსიკას ჩავრთავდი, ისეც სასიამოვნოს, რომელიც მიმსიამოვნებს და ისე გადის დრო, რომ ვმუშაობ, რომ ვერ ვიგებ, იმიტომ რომ მთლიანად ვარ მუშაობის პროცესში ჩართული. დაგეგმილი მაქვს დიდი ტილოების გაკეთება, იმიტომ რომ მინდა რომ გავაკეთო ის, რაც მიკეთებია მთელი ჩემი ხელოვნების სფეროში, გავაერთიანო, ეს არის კოლაჟი, ეს არის პოპ-არტი და ეს არის ფერწერა. ოღონდ ეს ყველაფერი გაკეთეს დეკორა, ანუ სამი კომპონენტისგან შექმნა დიდი ტილოები. ამ საქმეში ძალიან დიდი ხანია ვარ, იმიტომ რომ ბაბუა ჩემი იყო მხატვარი და ბავშვობიდან მაზიარა ხელოვნებას და ამიტომ ბავშვობიდან ვხატავ. გარდა ამისა, მაქვს ბევრი პერსონალური გამოფენები ესპანეთში მიღებული, უნგრეთში, საფრანგეთში. აღსანიშნავია, რომ ხელოვანმა წითელი კვადრატის საგამოფენო სივრცეში ის ნახატები განათავსა, რომელთა შთაგონების წყარო მუსიკა გახდა. ექსპოზიციის მიზანი კი ადამიანებისათვის საგაზაფხულო ხასიათის გაზიარება, რომელშიც დიდ როლს მკვეთრი ფერების ნაირსახეობა თამაშობს. ესეთი მრავალმხრივი მხატვარი ძალიან ცოტა ყავს ისწიც საქართველოში, იმიტომ რომ ფაქტიურად მაკა ყველა მიმართულებით არის ძალიან მრავალმხრივი. ჯერ ერთი, აი თვითონ აი რა დააკვირდეთ ყვავილების მოყვანილობას, როგორი სხვადასხვანაირია, არაბუნებრივი და ამ დროს ძალიან ხალისწიანი, ძალიან შთამბეჭდავი. საგაზაფხულოა ნამდვილი, იმიტომ რომ უმეტესი ნამუშევრები არის ყვავილები სხვადასხვა ფერში. დადებითად მოქმედებს სიფაქიზის აურა ტრიალებს ახლა ქთელ დარბაში რომ მომედი, ძალიან მომეწონა. მისი ნამუშევრებიდან კარგი ენერგეტიკა მოდის. ეს დამთვალიერებლების შეფასება მაკა ბასილიას ნახატების შესახებ. გამოფენაზე მისულმა სტუმრებმა ხელოვან შემოქმედებითად დატვირთული წლები უსურვეს და ტექსტილისა და აკრილის გამოყენებით შექმნილი ფერადი ნამუშევრები დადებითად შეაფასეს. მაკა ბასილიას ნახატების გამოფენა გალერეა წითელ კვადრატში 7 აპრილამდე დარჩება.